იყო და არა იყო რა. ღვთის უკეთესი რა იქნებოდა? იყო ერთი თამაში, რომელმაც Roblox-ი სამუდამოდ შეცვალა. საუბარი მაქვს Grow Garden-ზე. პირველზე არა, მეორეზე. ისეთი საინტერესო თამაში იყო, რომ Grow Garden-ის ჰეითერმა, ანუ მეც ჩამithრია, დავიწყე Grow Garden 2-ის თამაში, რომელიც ასე თუ ისე გასართობი იყო და მეც ვერთობოდი. მაგრამ დადგა ერთი დღე და ერთმა განახლებამ ყველაფერი შეცვალა. საუბარი მაქვს მეგაფონის განახლებაზე. დაემატა ახალი გიარი. Oh shit! ეს რა ხმა იყო? დაიცა ერთი გამობრუნდე. ეს რა არის? Oh! გამარჯობა მეგაფონო? და ერთხელ ყველაზე წყნარი სამყარო ამ მეგაფონმა გახადა აი ასეთი სამყარო. მოკლედ მეგობრებო, მოგესალმებით სულ ყველას, მე ვარ რაზორებალი და სწორად მიხვდით, დღეს არ ვითამაშებთ Steal Brainrots-ს. დღეს პატარა ექსპერიმენტს ჩავატარებთ და ვითამაშებთ Grow Garden 2-ს, სადაც გვექნება ძალიან საინტერესო ტროლინგი, რადგანაც მაქვს ახალი გიარი. როგორც უკვე ვიდეოს დასაწყისში მიხვდით, საუბარი მაქვს მეგაფონზე, სადაც მეგობრებო შეგიძლიათ თუ აიდებს დაწერთ ნებისმიერი მუსიკები ჩართოთ და დღეს ჩვენ ჩავრთავთ ქართულ მიმებს. როგორც ხედავთ მეგობრებო, ასევე სერვერზე გვყავს ჩემი გამომწერები, რომლებიც ასე თუ ისე დაგვეხმარებიან, რადგანაც ეს ქართული მუსიკები და მიმები გამოგვადგება ძალიან, რადგანაც დღეს გავაკეთებთ პრიკოლებს. ხოლო დღეს ამ ვიდეოს ექსპერიმენტის სახით იმიტომ ვიღებ, რომ როდესაც რაღაც სხვა თამაშებს ვიღებ ხოლმე, არც ერთი ვიდეო არ მივარდება, მარტო მივარდება Steal Brainrot-ი, მაგრამ ფიქრობ, დღეს ისეთი მაგარი იდეა მაქვს და იმნაირი ვიდეო მოგიმზადეთ, რომ მინიმუმ 150 ლაიქი უნდა დაიდოს რა. აი თუ არ დაიდო მეგობრებო, არ ვიცი მეტი რა ვქნა რა. სულ Steal Brainrots ვიღებ და არ მოგწყინდათ სულ მაგასო ვიღებ? ანუ კი გავაგრძელებ Steal Brainrot-ის გადაღებას, მაგრამ სხვა თამაშებიც რო გადავიღო რა მოხდება ხალხო? ამიტომ მეგობრებო, ვისაც გინდათ მრავალფეროვნება ჩემ სახლზე, ავიყვანოთ ეს ვიდეო 150 ლაიქზე. ანუ მეგობრებო, ჩემი თხოვნა იქნება, რომ ეს ვიდეო დაალაიქოთ, არხი გამოიწეროთ და რაც ყველაზე მთავარი, გააქტივოთ ზარის ღილაკი, რომ აღარ გამოჩნდეს გავსტების ვიდეოები. ჩემი თხოვნა იქნება ასევე, რომ გადახვიდეთ ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკსაც დავტოვებ აღწერაში. წინასწარ ყველას გიხდით უღრმეს მადლობას, ვინც გადახვალთ, რადგანაც ცოტა გვაკლია. ნუ შეიძლება ფოტოზე ეწეროს, რომ ცოტა მემბერები არის, მაგრამ ძველი ფოტო არის ეგ და ძალიან ცოტა გვაკლია, რომ 100 მემბერზე ავიდეთ ჩვენს ახალ სერვერზე. აი დაახლოებით 20 მემბერი გვაკლია, მეტი არა. ხო და მეგობრებო, თუ ამიყვანთ მაგდენ მემბერზე, ძალიან მადლობელი ვიქნები და უღრმეს მადლობასაც გადაგიხდით. ასევე მეგობრებო, მაგ სერვერზე ვატარებ ხოლმე გათამაშებებს და ვისაც გინდათ რომ რაღაც შანსი ქონდეთ რომ რამე ბრეინროტები მოიგოთ, ეხლა არის ძალიან მაგარი შანსი, რადგანაც სერვერზე ამ მომენტში არის ძალიან ცოტა ხალხი და ბევრი გექნება შანსი. ამიტომ რას ელოდებით მეგობრებო, არ გინდათ უფასო ბრეინროტები? დაჯოინდით Discord სერვერზე და გექნებათ. გარდა მაგისა მეგობრებო, ლინკში იქნება ჩემი ორი ცალი Roblox-ის თამაშების ლინკიც მანდაც გადახვალთ წინასწარ უღრმესი მადლობა ჩემგან, რადგანაც ჩემი Roblox-ის თამაშებია და თუ მოიხოდება, კაი იქნება ეგეც. ასევე მეგობრებო, ვინც არ იცით, მაქვს მეორე YouTube არხი, სადაც კოდირების ტუტორიალებს ვდებ და დეველოპერობის ტუტორიალებს და მანდაც თუ გამომიწერთ, მადლობელი ვიქნები, მაგ არხის ლინკიც იქნება აღწერაში. ხო და მეგობრებო, ეხლა რაღაცას განახებთ. ეს არის წინა ვიდეოს შედეგი, ანუ წინა ვიდეოზე რო განახეთ, რამდენ პროცენტს აქვს არხი გამოწერილი და რამდენს არა და ისე უყურებთ ჩემს ვიდეოს, აგერ განახებთ. ხო და მეგობრებო, დღეს განახებთ დღევანდელ შედეგს მაგ ყველაფრის. აი ეს არის დღევანდელი შედეგი. იმ ადამიანების ნაწილს, რომელიც პროსტად დგება და ვიდეოებს უყურებს და დიდი ალბათობით არც ალაიქებს და არხიც არ აქვს გამოწერილი, მაგ პროცენტს მოაკლდა 0.2%. რაც მშვენიერი არის, კარგი დასაწყისი არის ნუ წინაზე 4 მოაკლდა, მაგრამ ორიც ცუდი არ არის, ნელ-ნელა უფრო მეტი მოაკლდება, იმედი მაქვს. ხო და მეგობრებო, თხოვნა არის, რომ ვინც ჩემ ვიდეოებს უყურებს და არხი არ აქვს გამოწერილი, აგერ რაღაც თითია, მაუსია თუ სკამია თუ რაც არის, აიღეთ ეგ და წითელი ღილაკი არის, subscribe იქნება და მაგას დააჭეთ და გამოწერილი გექნებათ უკვე არხი. იმედია გამithვალისწინებთ და გააკეთებთ ეგრე, რადგანაც აქტივი მართლა მჭირდება. ბევრს მოწონს აშკარად ვიდეოებს რო უყურებს ჩემ ვიდეოებს, მაგრამ არ აქტიურობენ არც ერთი. და ვერ გავიგე თუ მოგწონთ რატო არ ალაიქებთ ან რატო არ იწერთ არხს, ვერ ხვდები. მერე იძახიან რატო არ დებ ვიდეოს, რატო არ დებ ვიდეოს, აი რატო არ დებ მეგობრებო ვიდეოს, მოტივაცია მაკლება ხოლმე. ხანდახან მართლა მგონია რომ კედელს ველაპარაკები. ხო და მეგობრებო, ასევე ჩემი თხოვნა იქნება რომ ამ ვიდეოს უყუროთ ბოლომდე, რადგანაც ვიდეოს ბოლოში გვექნება ძალიან საინტერესო გათამაშება. დიახ, გათამაშება სტილ ბრეინროტიდან ძალიან მაგარ ბრეინროტებს გაგითამაშებთ და ვნახოთ ვინ მოიგებს. გეტყვით ასევე გათამაშების წესებს ვიდეოს ბოლოში თუ როგორ უნდა ჩაერთოთ, ხო და რა ვიცი, ყველაფერი მთავარი რის თქმაც მინდოდა ვთქვი და იმედია მართლა გამოიწერთ ეხლა არხს. ჰეი! კიდევ არ გვაქვს სახე გამოწერილი, ვიცი. დააჭირე მაგღილაკს! უი, ასევე მეგობრებო, სანამ მეგაფონის პრიკოლებს დავიწყებდეთ, მინდა გაგაფრთხილოთ ასეთი რაღაც, რომ ზოგიერთი პრიკოლი შეიცავს უძნელობას სიტყვებს. ხო, გაფრთხილებთ, რადგანაც რო არ გაფრთხილეთ ხოლმე, მერე კომენტარებში წერთ family friendly იყავი, family friendly იყავი. ხო და ვისაც არ მოგწონთ ეს ცენზურებს რო არღვევ ხოლმე, ან თვითონ რასაც ეხლა ჩავართ და ეგ დაარღვევს ცენზურებს, შეგიძლიათ გახვიდეთ ეხლა. ნუ უბრალოდ გაგაფრთხილეთ რა, რომ მერე არ დაიწყოთ კომენტარებში. კაი, მოდით დავიწყოთ. მერაბიკო! ხელი დამკოცე და გამომიგზავნე, მამა. კოცე და გამომიგზავნე. გაუშვი შე გამომიგზავნე კოცონა. აბა მეგობრებო, რას ფიქრობთ ამ ვიდეოზე? თვითონ ეს ტყვის ეხლა მეგაფონი. დაელოდეთ ეხლა, ნახე რა თქვას. რე მომეწონა რა, რაც უფრო კარგ შემოიტანენ საქართველოში და რაც უფრო კარგს გააკეთებენ, ყველაფერი მოსაწონი იქნება და რაც ცუდს გააკეთებენ, აი მოსაწონი უნდა ვაკეთოთ ყველაფერი, აბა ცუდი თუ ვაკეთეთ. Oh shit. დაღამდა და ჩემ მომწერი რას აკეთებს? ანუ რას აკეთებ? მოპარვას ცდილობს? ბაზარში ვარ და ვერ მოიპარავს by the way. მიდი ამდენიც გინდა ცადე. ხო ჩემთან მოვიდა. ხო რა ხდება აბა? ვერ ვიპარავ. კაი, კაი. შენთვის შესაძლებელი ისა მაქვს ეხლა მეგაფონზე მუსიკა. მზად ხარ? ეს ემისა დაწყნარდი რა ტრაკი დააყენე. ხო ბიჭო, დააყენე ტრაკი, ნუ იპარავ. მეგობრებო, გადავწყვიტე რომ ცოტა ხანი უცხოურ სერვერზე გადავსულიყავით და წვიმის ივენთია და ეს რა ბაღებია? ეს რა არის ძმა? რომდენი კიბეა? ეს რა არის ძმა? გამოშტერდები ეხლა. Grow Garden-ი არის თუ Grow კიბე? და უი, მახეში გავებით. ეს ჭკვიანურია ვიყიდი მერე. ეს რა არის ძმა? ეს რა არის ძმა? რა ამბავი კიბეებია? ყველა იმენა ბაღშიც კიბეები არის ბიჭო. რა თუნდა ამდენი კიბე? ისე მეგობრებო, TikTok-ში ცვლება ხოლმე ამნაირი რაღაცეები, ghost pepper-ები და რაღაცეები გიყავს, მაგრამ კიბეები რა თუნდა? ანუ TikTok-ში ხვდება ისეთი რაღაცეები, სადაც გარდენები გავსებული აქვთ კიბეებით და არ ვიცი რატო. თუ იცით მეგობრებო, რატო აქვს ხალხს ეგრე გარდენი, დამიწერეთ კომენტარებში და გარდენის ოვნერიც აქ არის. ნახე, შენთვის მაგარი ისა მაქვს მუსიკა მომზადებული. იმენა შენ გარდენს შეეფერება. თქვენ ინგლისელებს მე მგონი შიკა გაქვთ. კარგით მეგობრებო, დავბრუნდით ჩემი გამომწერების სერვერზე და მეტი და მეტი გამომწერები შემოვიდნენ, რაც მშვენიერია და იმ უცხოურ სერვერს ნაღდა ჯობია, იმიტომ რომ გროუ კიბე იყო, გარდენი კი არა, რა იყო ის? კაი, მზადა მაქვს აუდიო, ამან არ დამიწერა, მე და ამ კაცმა შენგან უნდა მოგპაროთო. კაი, მაცა. ეხლა მოგცემ მაგარ რჩევას, უსმინე ამას. ჯერ ეგდე ძირს! ძირს ეგდე. და მერე უსმინე. აბა შენ იცი დებილო. ნაყინი არ დაგეწუწოს მუზეუმში. დავაი ბიჭები, მზად ხართ? მზად ხართ? დაგიწერთ და იცით დამავიწყდა ბოდიშით. მზად ხართ? კი! უი, დაიცათ, კიდევ ერთი გამომწერი მოდის. დაელოდეთ! დადგეს აქ. კაი, ჩავრთავ ეხლა. აბა ვინა ვართ? დადის დაიცა ორი წამი. ესენი რატო არ გადახტნენ? აბა ვინა ვართ? გადახტი შენც. ხო და ეგრე, ბიჭო! რა არის აბა? რა გინდა? მოპარვა გინდა? გინდა ეხლა ჩაგითო შენი მუსიკა. აბა ეხლა გააჯვი აქედან. ხო, ბიჭო, მუსიკას უსმინე. მუსიკა, აუ. გაგდება მინდოდა მართლა და რა ხდება ბიჭო, გავიჭედე. Skybox-ში გავიჭედე, მერა ხართ? ჩარტყმა მინდოდა და ცუდად მომიბრუნდა. კაი და ეს ტელეპორტები კიდე კაი გვაქვს. აბა სიდები ვნახოთ. მანამდე მეგობრებო, რაღაცის დრო დადგა. განახებთ ეხლა. უკვე ყოველივე ეს ცუდი არის. მაყურებელების 77%-ს არხი არ აქვს გამოწერილი. რაც ცუდია კი არა, საშინელია და საშინელია. ამის გამო ეს არის უკვე მესამე ვიდეო, სადაც ვათამაშებ ბრეინროტებს. ვინც არ იცით, ქვადრამატის გათამაშება გამოვაცხადე წინისწინა ვიდეოში, მერე გამოვაცხადე ჩიკლეტერას გათამაშება, რომელსაც ტუნტუნგის ტრეიტი ედო და ორივეს გათამაშება დასრულდა და ეხლა ჩავაგდებ ორივე გათამაშების პრუფს, სადაც ნათლად ჩანს, რომ გათამაშების გამარჯვებულებმა მიიღეს თავისი საკუთარი ბრეინროტები. ალბათ მეგობრებო, ვისაც კარგი ბრეინროტები არ ყავს ბაზაში და უნდა რომ მართლა მაგარი ბრეინროტები ყავდეს ბაზაში, გაუჩნდებათ ასეთი საინტერესო კითხვა. კი მარაო, მეც მინდა ჩართვა გათამაშებაში და მეც მინდა რომ ესეთი მაგარი ბრეინროტები მოვიგო და მომავალში უკეთესი ბრეინროტებიც, რადგანაც მომავალში გიჟობა გათამაშებები გელოდებათ. ხო და ალბათ გაინტერესებთ თუ როგორ უნდა ჩაერთოთ ამ საინტერესო გათამაშებაში და აქ ვარ მე მეგობრებო, რომ გითხრათ ეს ყველაფერი დეტალურად და მეგობრებო, თხოვნა იქნება, რომ თითოეულ დეტალს მიაქციოთ ყურადღება, რადგანაც რასაც ვაკვირდები, ბევრი გამომწერები ნახევრად აკეთებენ ყველაფერს და მაგიტო ვერ იგებენ ბრეინროტებს მერე. ამიტომ ჩემი რჩევა იქნება, რომ ამ ყველაფერს, რასაც მე ვიტყვი, მიყვეთ ნაბიჯ-ნაბიჯ და ერთიც არ უნდა გამოტოვოთ, რადგანაც ვერ მოიგებთ ისე ბრეინროტებს. მოკლედ მეგობრებო, ამ მომენტში თამაშდება გრენი, 30 მილიონს აკეთებს წამში ნიანქეთის ტრეიტით. ხო და მეგობრებო, იმისათვის რომ გქონდეთ შანსი რომ მოიგოთ ეს ბრეინროტი პირველ რიგში უნდა შემოხვიდეთ ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება აღწერაშიც და კომენტარებშიც. ბევრი მეგობრებო Discord-ს ვერ ვახსენებ, მაგის მერე აღარ მისმენს, ამიტომაც ჯობია რომ ყური ეხლა დამიგდოთ, რადგანაც მთავარ ნაწილზე ეხლა გადავდივარ. და ხო მეგობრებო, Discord-ზე თუ არ იქნებით, ვერ მოიგებთ ისე. თუ გინდათ უფასო ბრეინროტები და გინდათ რომ ჩემგან მოიგოთ, გინდათ არ გინდათ, Discord-ი უნდა გადმოწეროთ მაგის გამო, თორემ ისე ვერ მოიგებთ. შემდეგ მეგობრებო, რასაც გირჩევთ არის ის, რომ პირდაპირ გათამაშებაში არ გადახვიდეთ. პირველ რიგში უნდა დაწეროთ 15 მესიჯი ამ მომენტში შეიძლება შემდეგ გათამაშებაში 20 იყოს, შეიძლება 30. მაგრამ ამ მომენტში გჭირდებათ, რომ ჩემ სერვერზე დაწეროთ 15 მესიჯი, ისე ვერ ჩაერთვებით. შემდეგ მეგობრებო, 15 მესიჯს რო დაწერთ, მოძებნით, აი ძალიან ბევრი ჩენელები არის ჩემ Discord სერვერზე, მაგრამ წითელი ხაზი რაზეც მაქვს გასმული, ეგ არის გათამაშების ჩენელი. მაგას მოძებნით, მან გადახვალთ და დაგვხვდებათ ასეთი საინტერესო გათამაშება, სადაც თამაშდება გრენი და ამ მომენტში, როცა ამ ვიდეოს ვიღებ, ჩართული არის 4 კაცი მარტო. შემდეგ მეგობრებო, 15 მესიჯს თუ დაწერთ ჩემ სერვერზე, აჭერთ აი ამ ღილაკს და თქვენც ოფიციალურად ჩაერთვებით ჩემს გათამაშებაში. ეხლა აშვება ეს გათამაშება. ეგ ღილაკები და ყველაფერი რაც არის, დამზადებული არის ბოტის მიერ, რომელიც ახორციელებს გათამაშებებს სერვერებზე. ხო და მეგობრებო, ეს გათამაშება დასრულდება ორ დღეში და ყველა მეგობრებო, ვინც ჩართულები იქნება, მაქედან ამოირჩევა ერთ-ერთი მათგანი. აი მეგობრებო, რაღაც ამნაირი მესიჯი გამოჩნდება და 32 წერია, მაგის ნაცვლად ეწერება ის ადამიანი, რომელიც ჩაერთო გათამაშებაში და ბოტმა ამოირჩია. ხო და მერე მეგობრებო, დაუშვათ თქვენ მოიგეთ. თქვენ რომ მოიგებთ, უცებ უნდა ნახოთ ეგ მესიჯი და მოდელს უნდა მისწეროთ უცებ, თორემ შეიძლება გადაათამაშოს მოდელმა დიდი ხანი თუ ალოდინეთ. ასევე მეგობრებო, გული არ დაიწყვიტოთ, რადგანაც თუ ეს გათამაშება ვერ მოიგეთ, კიდევ ვაპირებ გათამაშებების ჩატარებას. მეგობრებო, ამ თვეებში იგეგმება უზარმაზარი და ძალიან ბევრი გათამაშებები, ამიტომ მზად იყავით ყოველივე შემთხვევისთვის. ასევე მეგობრებო, გაგიმხილავთ ეხლა პატარა საიდუმლოს თუ როგორ აიმატოთ იღბალი გათამაშებებში. თუ მეგობრებო, ჩემ ჩატში დაწერთ 15-ზე მეტ მესიჯს და გათამაშებაში ჩაერთვებით, შეიძლება მეტი შანსი გქონდეთ, რომ მოიგოთ ბრეინროტები. მაგალითად, თუ დაწერთ 15-ის მაგივრად 30 მესიჯს, ორმაგი შანსი გექნებათ იმისა, რომ მოიგოთ ბრეინროტები. ასევე მეგობრებო, თუ ამიყვანთ 4000 გამომწერზე, 4000 გამომწერზე როგორც კი ავალ, 4 სპაგეტ ტუალეტს გავათამაშებ. ამიტომ მეგობრებო, ვისაც ახი არ გაქვთ გამოწერილი და გინდათ ეს სპაგეტები, რას ელოდებით? გამოიწერეთ არხი. ნუ ამის თქმა მინდოდა მარტო. დღეისათვის სულ ეს იყო. რომ გეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად უნდა დაალაიქოთ და გამოიწეროთ ჩემი არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი, რომ არ გაგონოთ ეს მსგავსი ტიპის ვიდეოები, რადგანაც უკვე ძალიან ცუდ ვაიმე, რა მჭირს დამება ენა. უკვე ძალიან ცუდ სიტუაციაში ვარ, რადგანაც ძალიან ბევრი არის 77% და იმედია დააკლდება პროცენტები იმენა. იმენა ხოძე უნდა დააკლდეს, აბა არ უნდა დააკლდეს ბიჭო? რა არის 77? დაიყვანე 101%-ზე. 1%-ზე დაიყვანეთ, იმიტომ რომ არ მესმის ხალხო იმ ადამიანების, ვისაც მართლა მოწონს ჩემი ვიდეოები და პროსტა უყურებს და არ ალაიქებს და არ იწერს ჩემს სახლს. ამიტომ მეგობრებო, მოდი მაგათ ჯინაზე დავიყვანოთ უფრო პროცენტები. ხო და რა ვიცი მეგობრებო, ჩემ დისკორდზე შემოდით თხოვნა არის, ჩემს Roblox-ის თამაშებშიც, ჩემი მეორე არხიც გამოიწერეთ, ყველაფრის ლინკი იქნება აღწერაში. ხო და თქვენთან იყო რაზორებელი და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ოი, მოარავენ. <coughs>